აი მე მოგესალმებით ხალხო. მოგესალმებით ხალხო, აბა როგორ ახართ, როგორ ბრძანდებით, მე ვმუშაობ. გასაქანი არ მაქვს დილიდან. დღეს თოკოს დაბადების დღეა. ესე იგი, ადრე ჩემთვის დაბადების დღეები, ჩემიც, სხვისიც, ყველასიც იყო ძალიან განსაკუთრებული დღე. ის მზად იყო ამ ბრძოლის მოსაგებად მომკვდარიყო. თქვენთვის ის ელ მატადორია, ჩემთვის კი ჩემი პატარა ძმა. მე ეს უნდა შემეჩერებინა, ღმერთო. როგორ მიყვარან. როგორ ძალიან მიყვარან. მოკლედ. ადრე დაბადების დღე ჩემთვის ეგეთი რაღაცა იყო, რომ რაღაცა ძალიან ესეთი განსაკუთრებული, გამორჩეული, რომელზეც არაფერი არ შეიძლებოდა ადამიანს გაეკეთებინა, არც მუშაობა. არც არაფერი. ეხლა ეგრე აღარ არის. იკას დაბადების დღეც მუშაობდი, თოკოს დაბადების დღეც მუშაობ და ჩემს დაბადების დღეც ვიმუშავებ. მგონი ჩვენთან მოვიდა. ბოლტით, ოღონდ. კურიერი. აბა ვნახოთ ახლა დარეკავს თუ რაღაც. თუ ესა. კაი, ბონი ნუ ტირი ხარ. ბონი აღრიალდება ხომ. რა მოიტანეთ? სუში? ჩემთან ხარ. როგორ? აი აქედან კი. ჰა, ხო. მოდი შენ აქ, შენ მოდი აქ ჩემო ბაწაწინა. შენ მოდი აქ ჩემო სიყვარულო. შენ მოდი ჩემო ბაყაყო. მოდი. არა, ნამა არ არის τε. ნამა მერე მოვა. რომელი მოვიდა? ორნაირი სუში მაქვს შეკვეთილი. ორნაირი სუში, ერთი ოიში სუში მაქვს, ერთი შეფ გურამიშვილი. იქ უნდა აჩვენებდეს ტელეფონში, რომ ეს თქვენ მყავხართ ჩართული, რომელი მოიტანა. ერთი არის ოიში, მეორე არის გურამიშვილის და მესამე არის პრალინეს ტორტი. ხო. ეგრე. ანდროს აქ მოიტანე, აბა. რომელია მაჩვენე? შეფ სუშია. ოკეი. ეს მოგვიანებით ევა უნდა გავხსნათ ჯერ არა? მოდი. აი აქ დადე. ეს სუშია, ეს არ არის ტორტი. სუში, ხო? Martina, I want to open sushi. Open sushi. აი. ეს მერე თოკო რო გამოვა, მერე გავხსნათ, აი. მე. ესეთია. What is this? თოკო რო გამოვა, მერე დაბელოდოთ. მე ამინა ამას ჭამა, no. არ ჭამო მაშინ შენ მერე ტორტს რომ მოიტანენ ის ჭამე. დადე. ხო, კარგი. შენ არ ჭამო ე. დადე ამას. ხო, კი. კი, თოკომ ჭამო. შენ არა, თოკომ ჭამოს. It's so bad. So bad. Okay. It's hot. No, I don't eat that. შემილია. Not the spicy one. აუ. ბონის არ უნდა. არც ბონის არ უნდა სუში. ხო და მოკლედ შემოძვირფასება და კარგება. ადრე ჩემთვის ეს იყო რაღაცა ესეთი დღე, რომელზეც არ უნდა გემუშავა, არაფერი არ უნდა გეკეთებინა და რაღაცა ძალიან დიდს უნდა დაულოდებოდი, რომ რაღაცა სასწაული მომხდარიყო. მე ყოველთვის ვრჩებოდი იმედგაცრუებული, ვიყავი ძალიან ცუდ ხასიათზე და ვცდილობდი, რომ რამენაირად მიმეღო რაიმე დადებითი ემოციები, რომლებიც, ანუ ისეთი დიდი დადებითი ემოციები, როგორცაც მე ველოდებოდი და რა თქმა უნდა იმედგაცრუებული ვრჩებოდი, იმიტომ რომ ეს იყო ჩემი ბრალი, რადგან იყო არასწორი მოლოდინი. ეხლა მაქვს სწორი მოლოდინი. და ვარ ბევრად უფრო ბედნიერი, ვგრძნობ თავს ბევრად უფრო ბედნიერად, ვმუშაობ. აქედანაც ვიღებ ემოციებს, დღესაც აღვნიშნავთ ერთად, ყველანი ჯამრთელად, ბედნიერად ერთად და ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, საოცრება. და ბევრად უფრო კარგია, ვიდრე ადრინდელი ჩემი აზროვნება და შეხედულებები იყო, ხო? კიდე ისა რა 18 წლის გახდა თოკო ხალხო. მე ვიყავი 18 წლის, როცა თოკო გავაჩინე. და დღეს ჩემი შვილი 18 წლის გახდა. მე 36 წლის ვარ, თოკო 18-ისა. ევაზე 30 წლით ვარ დიდი. თოკოზე 18-ით. არ მჯერა მართლა, რომ ჩემი შვილი ამხელაა. და ესე. ხა გაჩვენებთ ამას. აი. ჩეპჩუჩი. ეს ევას ვაჩვენე, რომ თორე არ დამანებებდა თავს. ეს არის უდიდესი ისა სეტი, 136 ლარიანი სეტი. და მეორე მოვაკიდე იქიდან, ოიშიდან. მოვიდა ხალხო ყველაფერი. აი ხალხო, ერთი. თორნიკეს საყვარელი საჭმელი. Wait, I want Debbie too. აი. ნახეთ ხალხო. აი ნახეთ ხალხო, ეს ნახეთ. კეთილი მგზავრობა.